სასოფლო სამეურნეო და გარემოს დაცვის მიმართულებით დაგეგმილი პროექტები იქნა განხილული იმერეთის მხარის რწმუნებულის და სოფლის მეურნეობის მინისტრის პირველ მოადგილესთან შეხვედრაზე. Ყურადღება გამახვილდა რეგიონში არსებული პოტენციალისა და პრიორიტეტული დარგების განვითარებაზე. Ასევე იმსჯელეს აზიური ფაროსანას წინააღმდეგ ბრძოლის ღონისძიებებზე, ადგილობრივი თვითმართველობის და სოფლის რწმუნებულების ჩართულობაზე. Წინასწარ ვიწერთ თადარიგს, რომ საბოლოოდ უზრუნველყოთ აზიური ფაროსანის იმ არეალში მოქცევა, რომელსაც უკვე აღარ აქვს შესაძლებლობა სოფლის მეურნეობას ზიანი მიაყენოს. Ძალზე ნიშანდობლივია ის, რომ ისევე როგორც სხვა რეგიონებში, ამ რეგიონში 2020 წელი იყო წარმატებით სოფლის მეურნეობის კულტურების თვალსაზრისით. Ახაც ჩვენ ამოცანა გვაქვს, რომ უფრო დიდ წარმატებას მივაღწიოთ, უფრო მეტი და უკეთესი პარამეტრები გქონდეს, როგორც ადგილობრივი წარმოების, ისე ექსპორტის თვალსაზრისით. Ძალიან მნიშვნელოვანია ზოგადად სოფლის რწმუნებულების ინსტიტუტების გაძლიერება ინფორმაციული თვალსაზრისით და მათი გამოყენება სწორედ იმ მიმართულებით, რომ ჩვენ გავაგრძელოთ ისეთივე ეფექტურად ეს პროექტები, როგორიცაა მაგალითად აზიური ფაროსანას წინააღმდეგ ბრძოლა და მეორე მიმართულება, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი, ის სოფლის პროექტები, რომელსაც სოფლის მეურნეობის სამინისტრო ახორციელებს ყველგან მთელი საქართველოს მასშტაბით. იმერეთის რეგიონში ფაროსანასთან ბრძოლის მოსამზადებელი სამუშაოები უკვე მიმდინარეობს. Აღნიშნულ შეხვედრას სხვა პასუხისგებელი პირებიც ესწრებოდნენ.